დავრუნდით ეთერში გია ჯაფარიძე ექსპერტი არის ჩვენი შემდეგი სტუმარი. მოგესალმებით გია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გესმით ჩემი ხმა? გამშვიდობის, კი, მესმის. დღეს ვსაუბრობთ უკრაინაზე, სადაც ძალიან საინტერესოდ განვითარდა პროცესები. ჯერ მოკლედ კითხავთ თქვენ შთაბეჭდილებას დღევანდელი დღის შესახებ. როგორ ფიქრობთ, დადგა თუ არა მომენტი, როცა უკრაინამ დაიწყო მასშტაბური კონჩეტევა სამხრეთით? Კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. არ ვიცი, რამდენად დადგა ეს მომენტი. Ну, ყოველ შემთხვევაში ინფორმაცია, რაც ჩვენ ამ მომენტისთვის გვაქვს, არ ალბათ არ არის სრული ინფორმაცია, ხო, ზოგადად როცა ომი მიმდინარეობს, ძალიან რთულია ბრძოლისველიდან მიღებული ინფორმაციის გადამოწმება და რთულია იმაზე დარწმუნებით საუბარი, თუ რა ვიცი, რამდენად ზუსტია ეს ინფორმაცია. Ну, ყოველ შემთხვევაში, რაც დაზუსტებით ვიცით, არის ის, რომ უკრაინის სამხედრო შეიარაღებული ძალები უტევენ მთლიანად ხერსონის ოლქს და როგორც ჩანს, ეს შეტევა არის მასშტაბური. მე გამიჭირდება ახლა იმის თქმა, არის თუ არა ეს კონშეტევის დასაწყისი, ალბათ. კი ბატონო, კი ბატონო, მაგრამ მოდი პროცესზე ვისაუბროთ ზოგადად, ხო? რა პროცესი მიმდინარეობს ბოლო პერიოდში უკრაინის მხარეს, მოდი ასე ვთქვათ, ანუ უკრაინის სამხედრო გაძლიერება და რაღაცნაირად სამხრეთით მუდმივად იმის დემონსტრირება, რომ ისინი ფლობენ სიტუაციას, აკონტროლებენ უკვე ყირიმზე დამიზნება, იქ რაღაცების აფეთქება და ასე შემდეგ, ხო? აი, მოდი, აი ეს დინამიკაში ვილაპარაკოთ პროცესზე, ანუ საით მიდის უკრაინა ომის დაწყებიდან 6 თვის თავზე. მოდი, აი ამაზე ვილაპარაკოთ, მაშინ ასე კითხავთ. სად არის დღეს უკრაინა ომის დაწყებიდან 6 თვის თავზე? როცა ჩვენ უკვე იმაზე ვსაუბრობთ, რომ მან შეიძლება შემოაბრუნოს სიტუაცია და აი კონჩეტევაზე გადავიდეს, როცა 6 თვის წინ რაღაცა მართლა ზელენსკის თავშესაფარს თავაზობდა სხვადასხვა ქვეყანა და გულშემატკივრებიც კი ვფიქრობდით, რომ აი რამდენ ხანს გაძლებდა მაგალითად კიევი, მახსოვს, ამაზე იყო სულ საუბარი, ხო? აი რაღაცა დისტანციიდან შევხედოთ, მოდი, ამ პროცესს. იახ, ანუ ჩვენ რა თქმა უნდა ყველა ძალიან გამიხარდება, თუ უკრაინა გადავიდა მართლაც კონჩეტევაზე და კიდევ უფრო მეტად გამიხარდება, თუ უკრაინა გამარჯვებით მალე დაასრულებს ამ ომს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ომის ყველა დღე არის დაღუპული ადამიანები, დაჭრილი ადამიანები, განადგურებული ეკონომიკა და, ну, რა ვიცი, ბოვიარე ადამიანები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველას ეს ძალიან გაგვიხარდებოდა, მაგრამ კიდევ ჩვენ ხა ზუსტად არ ვიცით, რას აქვს ადგილი ხერსონის ომში, მაგრამ ფაქტია, ამას რუსებიც ადასტურებენ, ამას ადასტურებენ ტვიტერზე უკრაინელები, ზოგიერთი უკრაინელი დეპუტატიც, მაგრამ ესე თამამ განცხადებებს არაკეთებს უკრაინის მთავრობა და ეს შესაძლებელია გასაგებიც იყოს, ხანდახან კი არა, უფრო ხშირად ასე დროს სიჩუმე არის საჭირო და სიჩუმე უფრო მოგებიანი, ხა არ მგონია, თუ მართლა კონჩეტევას აქვს ადგილი, რომ უკრაინის მხრიდან თქვათ ამის კი ბატონო, სხვანაირად დაგისვათ, მაშინ კითხვას. სულ უფრო მეტი პარტნიორი უკრაინის ბოლო დროს ამბობს, რომ უკრაინამ უნდა დაამარცხოს რუსეთი ომში, ხო? ანუ უკრაინის გამარჯვება აღარ არის ეს უკვე რაღაცა წარმოუდგენელი და პრინციპში ძალიან დიდი ფსონები დადეს. იგივე ამერიკამ, რომელიც პრაქტიკულად მისი რეპუტაციის საკითხიც არის, ხო, რომ უკრაინამ არ წააგოს ეს ომი, რუსეთი დამარცხდეს, მოდი ასე ვთქვათ. აი ამაზე ვისაუბროთ, ამას გეკითხებით. რაში თვალსაზრით? ცოტა შორიდან დავიწყე პასუხი. კი ბატონო. ამაზე ხა 6 თვის თავზე რა მივიღეთ, ხო, თქვენი კითხვა ეს იყო, რა მივიღეთ 6 თვის თავზე უკრაინაში რუსეთის მორიგი აგრესიის შემდეგ, ხა თუ გავიხსენებთ რა ხდებოდა 6 თვის წინ და რა ამოცანებს უსახავდა პუტინი თავის სამხედრო შეიარაღებულ ძალებს, როდესაც ის იწყებდა ეგრეთ წოდებულ სპეციალურ სამხედრო ოპერაციას უკრაინაში. აი იმ ამოცანებიდან, აი თუ უბრალოდ ფაქტებს თუ დავდებთ მაგიდაზე, ვნახავთ, რომ ამ ამოცანებიდან ფაქტობრივად არაფერი შესრულებული არ არის, მეტიც
რა მიზეზებსაც ასახელებდა პუტინი ამ მორიგი აგრესიის დასაწყებად, ამ მიზეზებშიც კი პუტინი არის დამარცხებული, ხო? Ну, 6 თვის თავზე ჩვენ გვაქვს ბევრად უფრო კონსოლიდირებული სახელმწიფო უკრაინის სახით, უკრაინის სამხედრო შეერაგებული ძალები დღეს არის ბევრად უფრო კარგად მომზადებული, ბევრად უფრო კარგი შეიარაღებით, დააკვირდით რა ტიპის იარაღს უკვე ფლობს რუსეთის სამხედრო უკრაინის სამხედრო შეიარაღებული ძალები, თუ რუსული იარაღი დღეს მიკოლაევის ხიდს ურტყავდნენ, როგორ ჩანს ეს გავრცელდა ყოველ შემთხვევაში და ააცილეს. ნახეთ რა სიზუსტით ურტყავს დასავლეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, თუ გერმანიაში, თუ შვედეთში, თუ სხვაგან წარმოებული იარაღი იმ სამიზნეებს, რომელიც მიზანში აქვთ ამოღებული უკრაინელ სამხედროებს. დღეს უკრაინელი სამხედროები, უკრაინის სამხედრო შეერაღებული ძალები ტაქტიკურად, სტრატეგიულად ყველა დონეზე ისინი ბევრად უფრო კარგ მდგომარეობაში არიან, ვიდრე იყვნენ ვთქვათ 6 თვის წინ. დღეს საერთოდ უკრაინის ერთ-ერთმა მაღალი თანადოების პირმა განაცხადა, რომ უკრაინისთვის ნატოში გაწევრიანების სამოქმედო გეგმა საერთოდ აღარ განიხილება ომის 6 თვის თავზე, ისინი უკვე განიხილავენ ნატოში პირდაპირ გაწევრიანებას. ანუ ეს ჩამონათვალი საკმაოდ დიდია, კიდევ ერთ უნდა ვახსენოთ ალბათ აუცილებლად რაღაც ბუნდოვანი ტერმინი დენაციფიკაცია ჰქონდა პუტინს, ხო, გამოყენებული. ნაცვლად ამისა ჩვენ მივიღეთ სრულიად კონსოლიდირებული უკრაინელი ერი, რომელიც შეიძლება ვთქვათ, რომ ამდენი საუკუნის შემდეგ ბრუნებს თავის იდენტობას, ხო? ომის 6 თვის თავზე ჩვენ მივიღეთ ასევე ისიც, რომ რუსეთის არა მხოლოდ იარაღი არის მოძველებული, არამედ ომის წარმოების ის მეთოდები და საშუალებები, რასაც ის ახლა უკრაინაში იყენებს, აღმოჩნდა, რომ ისიც ასევე ძალიან მოძველებულია მეორე მსოფლიო ომის სამხედრო სტრატეგიებით და ტაქტიკით მოქმედებს მაშინ, როდესაც ამ 6 თვის განმავლობაში უკრაინამ არა მხოლოდ მოიგერია შეტევა კიევზე, გაიყვანა რუსები ხარკოვიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, აი ეს ტაქტიკა, ალბათ კიდევ სტრატეგია, რასაც იყენებს უკრაინის ხელმძღვანელობა, ეს ფაქტია, რომ ამართლებს, ხო? ანუ რასაც კი ბატონო, გია, არის ძალიან ბევრი რამ დამოკიდებული დროზე, გამძლეობაზე და ასე შემდეგ და თავიდან ცხადი იყო, რომ დრო რუსეთის სასარგებლოდ არ იმუშავებდა და დღეს 6 თვიან პერსპექტივაში კიდევ უფრო კარგად გამოჩნდა ეს, მაგრამ აი ეს წინასტუმრებს კითხე და თქვენც მინდა კითხოთ, სულ უფრო მეტი გამოცემა წერს, სულ უფრო მეტი ექსპერტი საუბრობს იმაზე, რომ პუტინის ერთადერთი იმედი არის ზამთარი, რომელიც ევროპას შეუქმნის იმხელა დისკომფორტს ენერგეტიკული კრიზისის თვალსაზრისით და გაძვირებული ცხოვრების თვალსაზრისით, რომ ისინი იძულებულნი იქნებიან, პოლიტიკოსები იძულებულნი იქნებიან საკუთარი მოსახლეობის უკმაყოფილებიდან გამომდინარე აიძულონ ზელენსკის წავიდეს მისთვის წამგებიან მოლაპარაკებებზე. ნუ ზაფხულის გვალვა იყო კიდე ძალიან მძიმე ევროპაში, 500 წელი ასეთი გვალვა არ ყოფილა, ეკონომიკური დარტყმა, ასე შემდეგ, ყველაფერი გვესმის, ყველას პრობლემები აქვს აბსოლუტურად. როგორ ფიქრობთ, აი ამ გეგმას რაიმე შანსი აქვს, რომ რეალობად იქცეს? ჩვენ ვიყურებთ ზელენსკის და მთელი უკრაინული პოლიტელიტის განცხადებას იმის შესახებ, რომ არ იქნება მოლაპარაკებები იმ პირობით, როგორც ეს უნდა რუსეთს, ხო? არ იქნება და უკრაინა არცერთ მეტრ კვადრატულ მეტრ ტერიტორიას არ დათმობს. ხო, აი როგორ ფიქრობთ, რა სიტყვით პუტინის აი ამ გეგმაზე, რომელიც ძალიან რეალურად გამოიყურება აშკარად? მას სხვა არ ვიცი, არ ჩანს რაიმე გეგმა თუ აქვს ახლა. ხო, იცით რა, მე არავარ ნამდვილად ვერ გამოდგები ამ სამხედრო ექსპერტიზისთვის და რაც აქამდე მოგახსენეთ, ესეც აი ჩემი ძალიან მწირი ცოდნის და ინფორმაციის შედეგად გითხარით. ამ შემთხვევაში ევროპულ ერთიანობაზე გეკითხებით უფრო? არა, კი, მივალ აქამდეც, უბრალოდ სრულფასოვანი პასუხი რო გაცეთ, აქეთან უნდა დავიწყო, მგონი. ანუ სამხედრო თვალსაზრისით, როგორც ექსპერტები ამბობენ,
მართლა დარგის ექსპერტები ვიც არიან, რუსეთი ვერ იგებს. Შეიძლება ჯერ არ დამდგარა ის გარდამტეხი მომენტი, როდესაც რუსეთი თვითონ აღიარებს რომს. Ვერ იგებს, მაგრამ ნუ უნდა დაუჯეროთ ალბათ სამხედრო ექსპერტებს, რუსეთი ომს ვერ იგებს. Მაშინ რა რჩება, რა იარაღი რჩება, ან რა გამოსავალი რჩება საერთოდ პუტინს, ხო? Ხა რა თქვენ ბრძანეთ, რასაკვირველია ეს ყველაფერი საკმაოდ სერიოზულად დასაფიქრებელია, ხო? Ამ ხა ესე ცოტა ესე მოკლე და უფრო ესე ხატოვნად რო თქვა, პუტინს აქვს იმის იმედი რომ ევროპაში ან თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებში, მაგრამ უფრო მეტად ევროპაში დემოკრატია შეიძლება აღმოჩნდეს მისი მოკავშირე, ხო? იმიტომ რომ ევროპის ტიპოები, მათი ევროპის სახელმწიფოთა მთავრობები იქცევიან იმის მიხედვით, თუ რა დაკვეთას აძლევს მათი მოსახლეობა. მაგრამ ძალიან ბევრი რამე იქნება დამოკიდებული პრეზიდენტ ზელენსკის პოზიციაზე, ძალიან ბევრი რამე იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ მოიქცევა უკრაინა. Ნებისმიერ მთავრობას, როგორი წნეხის ქვეშაც არ უნდა იყოს ის თავისი მოსახლეობის მხრიდან, ევროპის ნებისმიერ სახელმწიფოში გაუჭირდება იმოქმედოს სხვანაირად, თუ ზელენსკი გააგრძელებს იმ პოზიციების დაცვას, რა პოზიციებიც დღეს მას აქვს. რასაკვირველია, შეიძლება პუტინი ფიქრობს და ჩვენ შეიძლება ვფიქრობდეთ ასე, რომ პუტინი ფიქრობს, რომ ზამთარი იქნება რთული ევროპაში და შესაძლებელია ვთქვათ, აი ზამთარში გაიზარდოს ევროპის მოქალაქეების უკმაყოფილება. სხვა შორის, გია, ერთ რეპლიკას ვიტყვი, რუსული პროპაგანდაც ამაზეა ძირთად აწყობილი, როცა უყურებ ხო აი სალავიოვებს და ამ ტიპის გადაცემებს, სულ ამაზე ლაპარაკობენ, რომ აი ნახეთ ევროპას რა მოუვა ამ ზამთარს. იმაზე ვეღარ ლაპარაკობენ, რომ აი ჩვენ ფრონტზე ეს გავაკეთეთ, ამას ვიზარდეთ, იმას ვიზარდეთ. მხოლოდ ამას ეფუძნება რუსული პროპაგანდა. და ამიტომ დავისმე შორიდან ჩემი პასუხი, მათ რომ გქონდეთ ხელშესახები წარმატებები ბრძოლის ველზე, მაშინ ამაზე არ ილაპარაკებენ, ხო? როგორ ჩანს, ირიბად ამით ისინი აღიარებენ, რომ ბრძოლის ველზე ის წარმატებები არ აქვთ, რასაც მოელოდნენ, უფრო მეტის სამხედრო ექსპერტები ამბობენ, რომ ისინი საერთოდ აგებენ ომს, მაშინ რა რჩებათ, ხო? რჩებათ იმედად ზამთარი, რჩებათ იმედად ომისგან გადაღლა, რომელიც ასევე ახასიათებს ხოლმე ომებს, როდესაც ისინი ვთქვათ, ну, რაღაცნაირად დროში იწელება. Იმედად რჩებათ ის, რომ ვთქვათ, აი ესე თქვენ გონი ესეც ახსენეთ, ხო, კითხვაში, რომ რაღაცა ეს რისი იმედი შეიძლება გქონდეთ ევროპაში, აი რაღაცა სიტუაციური მოკავშირეები შეიძლება ყავდეს, ხო, ევროპაში სხვადასხვა პოლიტიკური ძალების სახით, ხო, საფრანგეთში იგივე about იტალიაში, ზოგიერთ სხვა ქვეყანაშიც არიან, იგივე თქვათ გერმანიაში, ხო, არიან ისეთი პოლიტიკური ძალები, საბედნიეროდ ისინი არ არიან უმრავლესობაში და არც ჩანს იმის პერსპექტივა, რომ უახლოეს მომავალში ისინი უმრავლესობაში აღმოჩნდნენ. ეს არის დღეს ალბათ პრეზიდენტ პუტინის იმედი, მაგრამ აი ცით რა შეიძლება იმედი გაუცრუდეს პუტინს, ხო? ევროპა არ არის ახლა ისეთი სულელი, რომ თუნდაც ერთი ზამთრისთვის გაზის მარაგები არ გქონდეს. ამის გარდა ჩვენ ხედავთ, ეს ვერ მოხდება წელს, ალბათ შეიძლება ვერც მომავალ წელს მოხდეს, მაგრამ საუბარი არის ვთქვათ 2025-ისთვის და შემდგომი პერიოდისთვის. რუსული ენერგეტიკული რესურსები შესაძლებელია ევროპამ ჩაანაცვლოს, ხო? და საინტერესო ვიზიტი იყო გერმანიის კანცლერის კანადაში და ამის გარდა ცენტრალური აზიის მიმართულებით, იგივე სამხრეთ კავკასიის მიმართულებით არის ესეთი იმედის მომცემი მოძრაობები, იმედის მომცემი ევროპისთვისაც და ნორმალური მთავრობა რო ყავდეს, იმედის მომცემი ჩვენთვისაც, რომ ჩვენი გეოპოლიტიკური მნიშვნელობა კიდევ უფრო გავზარდოთ. კი, ეს ყველაფერი ზამთარი, ომისგან გადაღლა, პოლიტიკური მოკავშირეები ევროპაში, თვითონ აი ეს პოლიტიკური დინამიკა ევროპის სახელმწიფოებში, ან თუნდაც იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში, რასაკვირველია, შეიძლება პუტინი ფიქრობდეს, რომ ისინი შეიძლება გამოდგნენ მის მოკავშირეებად. მაგრამ მე მაინც ცოტა უფრო ოპტიმისტი ვარ ამ შემთხვევაში, მგონია რომ ეს ყველაფერი ევროპაშიც იციან,
და მგონია რომ ამისთვის ევროპელებიც არიან კი ბატონო, არა თუ იციან, არამედ ამაზეც უსაუბრობენ ლიდერებიც, ექსპერტებიც, მედიაც და ასე შემდეგ. ანუ პუტინის ეს იმედები და გეგმა არის გაშიფრული, ყველამ იცის. ბოლოს კი ამინდა საქართველოზეც ვისაუბროთ აუცილებლად ამ კონტექსტში, რა თქმა უნდა. Მიაქციეთ ალბათ ყურადღება, დარწმუნებული ვარ, შოლცის განცხადებას გერმანიის კანცლერის ევროკავშირის გაფართოების შესახებ. ამაზე ალაპარაკდა გერმანია ჰოისაოცრებავ, რომ ის სულ არ იქნება ცუდი, რომ საქართველო, მოლდოვა, უკრაინა, ბალკანეთის ქვეყნები შევიდნენ ევროკავშირში და გაფართოვდეს ევროკავშირი. Ხდება მოკლედ საოცარი ცვლილებები ჩვენს გარშემო, ჩვენთან დაკავშირებით. ჯერ პირველ რიგში მინდა კითხოთ, რამდენად სერიოზულად უნდა შევხედოთ ამ განცხადებას, ანუ მოყვება თუ არა, ვთქვათ, ამ სიტყვას რაიმე საქმე, მოდი ესე რომ ვთქვათ, და მერე უკვე ჩვენს ნაწილზე ვილაპარაკოთ, ჩვენ რას ვაკეთებთ ამასობაში. Კი ბატონო, იცა, ეს მისი საპროგრამო სიტყვა იყო, ამიტომ თუ რამე უნდა მივიღოთ სერიოზულად გერმანიის კანცლერის ნათქვამიდან, ალბათ უპირველეს ყოვლისა მისი ეს სიტყვა უნდა მივიღოთ ძალიან სერიოზულად. გერმანიის კანცლერს, რომელიც იცით, რომ სოციალ-დემოკრატიულ პარტიას წარმოადგენს, თვითონ სოციალ-დემოკრატიულ პარტიაში წლების წინ გაჩნდა ახალგაზრდა სოციალ-დემოკრატების ჯგუფი, რომელიც საუბრობდა, რომ რუსეთთან მიმართებაში ახალი ეგრეთ წოდებული ოსტპოლიტიკა იყო საჭირო, თუმცა მაშინ ამას არ მისცემია ისეთი დიდი გაქანება, მაგრამ ნუ როგორ ჩანს, ეს სოციალ-დემოკრატიული პარტიის წიაღშიც რაღაცეები იხარშება. მაგრამ კიდევ უფრო საინტერესოა ის, რომ მთავარი ოპოზიციური პარტია, რომელიც არის ამ შემთხვევაში გერმანიაში, ეს ქრისტიან-დემოკრატიული პარტია, ამ შემთხვევაში, ესე იგი, შოლც უწუნებს აქტიურობის ხარისხს. ანუ ქრისტიან-დემოკრატები მას აკრიტიკებენ ნაკლები აქტიურობისთვის. ანუ ოპოზიციის მხრიდანაც არის შოლზე წნეხი, რომ მან უფრო მეტი უნდა გააკეთოს უკრაინასთან მიმართებაში. ახლა ეს განცხადება თქვენ დანიშნულოვანია, რიგითობა ჯერ დასავლეთ ბალკანეთია და ის ყოველთვის ვამბობდი, რომ დასავლეთ ბალკანეთი, რა თქმა უნდა, რიგში იყო ყოველთვის უფრო წინ. ამ უკანასკნელმა მოვლენებმა დააჩქარა გარკვეულად პროცესები, დააჩქარა სამწუხაროდ არა ჩვენთვის, დააჩქარა უკრაინისთვის და მოლდოვისთვის. ჩვენ ამ ტრიოს ლიდერები ვიყავით, მაგრამ საქართველოს მთავრობის დამსახურებით ახლა ამ დასახელებულ შოლცის რიგითობაშიც კი საქართველო იყო დასახელებული ბოლო და ისეთ კონტექსტში იყო ნათქვამი, რომ მე მგონი გამგებმა უნდა გაიგოს, სანამ ეს თავრობაა საქართველოში, საქართველოს ევროპული მომავალი არ უწერია. ანუ საქართველო მიიღებს კანდიდატის სტატუსს და ნუ მომავალში დაიწყებს მოლაპარაკების პროცესს და გახდება ევროპის კავშირის წევრი მხოლოდ მას შემდეგ, როცა საქართველოს მთავრობა აღარ იქნება ქართული ოცნება. ძალიან მარტივად დგას რა საკითხი, აი როგორც თეთრი და შავია, აი ესე ძალიან მარტივად არის ყველაფერი. არც მე მგონი ამ საქართველოს კონტექსტსაც მე მგონი გადმოვდი. მე მგონია, რომ ეს არის, აი როგორ გითხრათ, ვინ წარმოიდგენდა ამას, აი თქვენ ომის ექვსი თვის თავზე რა არის შესვლილი უკრაინისთვის, რა არის შესვლილი მსო, აი ომის ექვსი თვის თავზე ეს არის, აი როგორ გითხრათ, ფუნდამენტური ცვლილება, ხო? ვინ წარმოიდგენდა 20 თებერვალს, რომ გერმანიის ფედერალური კანცლერი, რომელი პარტიიდანაც არ უნდა ყოფილიყო, ის სოციალ-დემოკრატი იქნებოდა თუ ქრისტიან-დემოკრატი იქნებოდა, რომ აი ასეთ განაცხადს გააკეთებდა. მეტიც, მე შეიძლება ცოტა კიდე უფრო წინათ წავიდე, მე გარწმუნებ, შეიძლება დღეს არავინ ფიქრობს იმას, რომ გერმანიამ შეიძლება ასეთი განცხადება გააკეთოს, მაგრამ ძალიან მალე მოვა ის დრო, როდესაც გერმანიის ფედერალური კანცლერი ისრო, ხო, ნატოც უნდა გაფართოვდეს. ჯერ ერთი უკვე გაფართოვდა და ჩვენ ეს ადრიდის სამიტი კიდევ ერთი გაშვებული შანსი იყო ხელიდან საქართველოსთვის. მაგრამ შოლცი იქნება თუ სხვა გერმანელი პოლიტიკოსი იქნება, ვინც იქნება გერმანიის ფედერალური კანცლერი, რომელიც ითქვის, რომ კი, ნატო უნდა გაფართოვდეს და ის უნდა გაფართოვდეს სამხრეთ კავკასიის მიმართულებით, ის კიდევ უფრო უნდა გაფართოვდეს ბალკანეთზე, მოკლედ
ჩვენ ვცხოვრობთ ძალიან საინტერესო ეპოქაში. კი ბატონო, და ბოლოს კითხავთ, ჩვენ რას ვაკეთებთ ამ დროს? აი, აბსოლუტური სტაგნაციის განცდა გვაქვს, ხო? ძალიან მე პირადად მაქვს ასეთი განცდა, როცა ვიღვიძებ დილით, არაფერი არ ხდება სოზარ სუბარის და დიმიტრი ხუნდაძის წერილის გარდა და პერიოდულად გამოერევა ხოლმე ზაზა შათირიშვილის წერილი. მართლა ეს არის ჩვენი რეალობა? აი, არ ვიცი, ხანდახან სიზმარში მგონია თავი პირდაპირ გეუბნებით, ვერ ხვდები, აი, სად ვართ, რატო ვართ, რატო არაფერს არ ვაკეთებთ, რომ ეს ასე არ იყოს? საერთოდ რა შანსები გვაქვს ჩვენ, რომ სადმე ვიკითხებოდეთ, სადმე რამე კონტექსტში ვარსებობდეთ? აი, შეიძლება ძალიან რადიკალურ კითხვას გისვამთ რადიკალური შეფასებებით, მაგრამ რამე შანსი გვაქვს საერთოდ? და კიდე მე გამოდიან დღეს თქვენს, რომ აი, ვენეციის კომისია საერთოდ რაღაც სისულელეებს წერს, პრაქტიკულად ასე გამოიყვანეს, ხო, მოსმენების კანონზე მათი დასკვნა არის არასწორი და ასე შემდეგ. ანუ კობახიძე არის ყველაზე ჭკვიანი, დიმიტრი ხუნდაძე, სოზარ სუბარი, მსოფლიოში სხვა ყველა მტერია, სხვა ყველას საქართველოს ომში ჩართვა უნდა, მარტო ესენი არიან ამ ქვეყნის პატრონები და აი ასე ვართ, ხო? აი, მე არ ვიცი, ბოდიში ოპოზიციასთან, მაგრამ ან ისინი სად არიან უკვე აღარ ვკითხულობ. როდემდე შეიძლება ეს ინერცია გაგრძელდეს? აი, სად მიგორდება ეს ქვეყანა? მე მგონია, რომ ინერციით მიუგორავთ. სად მიუგორავთ და სად მიუგორდებით? არის ახლა მე თუ მკითხავთ, მე მგონია, რომ ჩვენ საერთოდ ინერციით მივგორავთ 2012 წლის 1 ოქტომბრის შემდეგ. ხა, თავი რომ დავანებოთ იმაში, რომ თქვა რა მოგწონდა წინა ხელისუფლების, თუ რა არ მოგწონდა, ბევრი რამ წარმოწონდა, მაგრამ იმის მერე მე მგონი ინერციით მივდივართ. იცით რა, სადამდე გაგრძელდება ეს? გაგრძელდება იქამდე, სანამ საქართველოს მოქალაქეების საკმაოდ სოლიდური ნაწილის მხარდაჭერა აქვს საქართველოში ერთ ადამიანს. ეს არანაირი სუბარი და არანაირი ეს რაღაცა დუგინის კარიკატურა შათირიშვილის სინამდვილეში ხო არ არსებობს, ხო? სინამდვილეში ეს ყველაფერი არის ერთ ცენტრიდან კი არა, ერთი ადამიანიდან მომდინარე ამბები. ის ცდილობს, რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება, ის ამ უკრაინა-რუსეთის ომის ფონზე მას აერია, მისი აზრით დალაგებული ურთიერთობები როგორც რუსეთთან, ასევე დასავლეთთან, ძალიან მას ჭირდება ძალიან კაფიო პოზიციის დაფიქსირება. ეშინია რუსეთის, ეშინია დასავლეთის და ასეთი გზით ცდილობს თავი გადაირჩინოს, ხო, საკუთარ ძალაუფლებას, საკუთარ რაღაც ეგოისტურ მისწრაფებებს, ხშირად თავის შიზოფრენიას, წირავს ამ ქვეყნის მომავალს, წირავს ჩვენი შვილების მომავალს. ნუ ამ მომენტისთვის აი ამ მდგომარეობაში ვართ. ყველაფერი არის დამოკიდებული საქართველოს მოქალაქეზე. თუ საქართველოს მოქალაქე გამოფიზლდება, თუ საქართველოს მოქალაქე შეძლებს, აი თქვენ ახსენეთ, აი რა შანსები გვაქვს? სინამდვილეში ჩვენ ეხლა გვაქვს ზუსტად შანსი, ხო? ისტორიაში ასეთი შესაძლებლობები არ ხდება. ხშირად ათეული წლები ჭირდება ხოლმე, რომ აი ესეთი შესაძლებლობა ადგეს ისეთი ტიპის ქვეყნებისთვის, როგორიც არის საქართველო. ჩვენ არ ვართ მოსახლეობით დიდი, არც ტერიტორიულად არ ვართ დიდი, ჩვენ არ ვართ არც ნავთობითან, ოქროთიან, ალმასითან, რაღაცა ისეთი რესურსებით მდიდარი, რომელსაც ძალიან დიდი ასი აქვს საერთაშორისო ბაზრებზე. ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ჩვენი გეოგრაფიული წყევლა, უნდა ვახციოთ ჩვენს გეოგრაფიულ უპირატესობას. მის გია, მაგრამ ამ ხელისუფლებით არ გამოდის თქვენც ბძანეთ, ხო? ამ ხელისუფლებას ვერ ცვლის ხალხი, ვერ ცვლით და ახლა გამომდინარე არ შანს გამოსავალი. არა, ხალხი როგორ ვერ ცვლის? ხალხი ცვლის ზუსტად. საქმე ზუსტად ის არის, რომ ხალხის საკმაოდ სოლიდური ნაწილის მხარდაჭერით დღემდე სარგებლობს ბატონი ბიძინა ივანიშვილი. ეს არის ზუსტად პრობლემა, ხო? როდესაც აი ეს ხალხი არ ვიცი, ვინ გაზომა, გია, ვინ გაზომა, რომ რა მასის მხარდაჭერით სარგებლობს ივანიშვილი? როდესაც მასის მხარდაჭერა ფაქტია, რომ მას აქვს, ხო? ხა 40% ხო არ აყალბებს არა მთლიანად არჩევნ, ხო? ჩვენს გვერდით, ჩვენს გვერდით, ჩვენს გარშემო ფორობენ ადამიანები, რომლებიც მიდიან და მას აძლევენ, ხო? ანუ ხო არ აი 40% ხო ვერ აყალბებს, 48-დან რამდენი პროცენტია? შეგებია, მაგრამ მას დიდი ხანია გაყალბების გარეშე, ის უბრალოდ უმრავლესობას ვერ აიღებდა, ანუ ქვეყანას ვერ მართავდა. ანუ ის არ უნდა მართავდეს ახლა ქვეყანას, იმიტომ რომ ამხელა ლეგიტიმაცია მას არ აქვს, ხო? ხა, ვიღაცას სიკვდილამდე ეყარება ბატონი ბიძინა და მას მადლობას გადაუხდის ყოველთვის იმისთვის, რომ რაღაცა გააკეთა, პენსია გადაუხადა, რაღაცა ააშენა, გაარემონტა. ასეთი ადამიანი ყოველთვის იქნება.
მაგრამ იმხელა რესურსი აქვს მას მხარდაჭერის ამ ქვეყანაში, რომ ძალაუფლება ქონდეს? ის ჯერჯერობით, ასაც ჩვენ ვაკვირდებით, უკანასკნელ, რა ვიცი, 2012 წლიდან მოყოლებული, ახლა 1 ოქტომბერს უკვე შესრულდება 10 წელი, რაც ისინი მართავენ საქართველოს სახელმწიფოს, ხო? Am ati zis განმავლობაში, ყველა ჩატარებულ არჩევნებში, ერთი გამონაკლისის გარდა მე მგონი, მათ მიიღეს ყველაზე მეტი ხმა. Რა თქმა უნდა, ეს იმას აღნიშნავს, რომ მათ უნდა ქონდეთ აბსოლუტური უმრავლესობა და ისინი მარტო მართავდნენ სახელმწიფოს. Მაგრამ მე მგონი, რომ ამოცანა ზუსტად ის არის, რომ აი ეს ხალხი, რომელიც ჯერ კიდევ მიდის და თუნდაც უკანასკნელ არჩევნებზე, მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად ავრილოვის ღამისა, მიუხედავად მანამდე გაყალბებული არჩევნებისა, მიუხედავად იმ უბედურებისა, რაც ამ ქვეყანას ამართეს, მიუხედავად ამისა, საქართველოს მოქალაქეთა ნაწილი, ხო, ჩვენი თანამოქალაქეები ივიდნენ და სრულიად შეგნებულად შემოხაზეს 41 ნომერი და დაუჭირეს მათ ხარი, ხო? Ანუ ამ ახლა ამ ფაქტს ხო ვერ გავეცევით? Ანუ მივიდა, კი ბატონო. ის აღარ უნდა მოხდეს. როდესაც საქართველოს მოქალაქეები გააცნობიერებენ იმას, რომ ეს ჩვენ კარგავთ ისტორიულ შანსს, როცა გააცნობიერებენ იმას, რომ ისინი დღეს შეიძლება მერკანტილურად 5 კილოგრამ კარტოფილზე, ზეთზე, მეტადონის პროგრამაზე, იმაზე, ამაზე შეიძლება აძლევენ ხმას, მაგრამ ამით ისინი ანგრევენ საკუთარი შვილების მომავალს. ამით ისინი ცირავენ საკუთარ შვილებს, ცირავენ აი რიგებისთვის, რომელიც საქართველოდან ევროპის ქვეყნებისკენ დგას, რომ იქ ჩავიდნენ და პოლიტიკური თავშესაფარი მოითხოვონ ან დაბალ ანაზღაურებად სამუშაოზე როგორმე მოეწყონ და ზოგი არალეგალურად, უმეტესობა არალეგალურად მუდმივი საფრთხის და შიშის ქვეშ იქ მუშაობდნენ და აქ დარჩენილ კიდე თავის ნათესავებს არჩენდნენ, ხო? აი ამის გაცნობიერება გვჭირდება, ხო? ჩვენ უნდა როგორც ქვეყანა უნდა გავაცნობიეროთ, რომ ეხლა დგას მართლა აი ეს შესაძლებლობა, ის აი შესაძლებლობის ფანჯარა, რომ ამბობ ხოლმე, აი ეს მართლა ისტორიული შანსი, რომელიც უნდა გამოვიყენოთ, ხო? მართლა ძალიან მსხვარ, რომ აი მართლა ძალიან ტკივა გული, რომ აი აგვისტო მთავრდება და აი უკანასკნელი თვის განმავლობაში აი თითქმის არ ხსმენი აი მის შესახებ, რომ საქართველოს მოქალაქეები ინტერესდებოდნენ, რა ხდება იმ 12 პუნქტთან დაკავშირებით. რატომ არ თხოვენ პასუხს საქართველოს ხელისუფლებას 12 პუნქტთან დაკავშირებით? რატომ არავინ კითხულობს იმას, რას ვაკეთებთ? აი და მალე დადგება ოქტომბრის ევროპული საბჭო, იქნება მერე იქნება დეკემბრის ევროპული საბჭო. სად ვარ ჩვენ ამ წლის ბოლოს? უშვებთ ასე მარტივად ხელიდან ამ შესაძლებლობას, რჩებით იმ ჭაობში, რჩებით რუსეთის უკანაეზოდ, რჩებით რაღაც ამ ისტორიული სამკუთხედის იმაში ტყვეობაში, თუ გვინდა ვიცხოვროთ ისე, როგორ ცხოვრობენ შვეიცარიაში, როგორ ცხოვრობენ, როგორ ცხოვრობენ ბელგიაში და ასე შემდეგ. გვინდა უკეთესი ცხოვრება, მეტი კეთილდღეობა, მეტი უსაფრთხოება, გვინდა თუ არა მშვიდობა? ბოლოს და ბოლოს ევროპა ნიშნავს მშვიდობას, ნიშნავს კეთილდღეობას, ნიშნავს უსაფრთხოებას, ნიშნავს სიმდიდრეს, ნიშნავს საკუთარი ნიჭის რეალიზაციას, ნიშნავს საკუთარი იდენტობის შენარჩუნებას. აი ამ ყველაფერზე თუ საქართველოს მოქალაქეები უარს ამბობენ და ერთი კაცის სიყვარულში, როგორც თქვენ ბძანეთ, შეიძლება სიკვდილამდე უყარდეთო, ნუ მაგრამ მაშინ რა გითხრათ? ეს არის საქართველოს მოქალაქეების არჩევანი. მადლობა, გია, გადაცემაში მონაწილეობისთვის, დაგემშვიდობებით.